მოგესალმებით TIAGE-ის მომღერალი ნუცა ბუზალაძე საქართველოში დაბრუნდა. ნუცას აეროპორტში გულშემატკივრები და ოჯახის წევრები დახვდნენ. ჩემი ემოციები ალბათ ყველამ ნახა ეკრანზე, რა დღეში ვიყავი. ზოგადად ძალიან ემოციური ადამიანი ვარ, კარგი იყო, მაგრამ ასევე რთული გზაც იმ ადამიანების ყურება, რომლებსაც მთელი ბავშვობა ვუყურებდი და ვუსმენდი, მათზე გავიზარდე. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის ძალიან დიდი წარმატება იყო. სამკვირაში დაუბრუნდები უკან, ალბომი უნდა ჩავწერო, ამბობს საქართველოში დაბრუნებული ნუცა. საქართველოში დაბრუნებული ნუცა აეროპორტიდან პირდაპირ ხმის ჩამწერ სტუდია ბრავო რეკორდში მივიდა, როგორც ცნობილია, ნუცა სამივნის ბათუმში კონცერტს გამართავს. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.